ამ წელიწადში სიცხარეა 3000 სკოლული, ხოლო აი ამის 300000 და ახლა მე ამას ცხელ ყავასთან ერთად მიახმენ. უი ხო, დღეს ჩემი თმა აი ესეთ დღეშია და ეს ჯერ კიდევ არ არის ყველაფერი, რასაც ამ ვიდეოში ნახავთ. ასე რომ, წავიდეთ. გაინტერესებს როგორ მოხდი ამ გაუგებრობაში? რამდენიმე დღის წინ ჩემს მეგობარი იუთუბერებს თხოვეთ ჩემთვის ყველაზე საინტერესო და ჯიჟური ჩელენჯები შეერჩიათ, რომელსაც მე 24 საათში შევასრულებ. შედეგმა მოლოდინს გადააჭარბა და ძალიან დიდ ჩარჩიც გავეხდი. სანამ ამ ყველაფერს ერთად ნახავთ, გეტყვით რომ ჩემი ახის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ხოლო პირველ დავალებას სოსო ნებიერიძესგან მოვისმენთ. მე მექნება ესეთი დავალება რა. ჩაიცვი, ჰავაიზე რო აცვიათ რა, ჩუსტები, შორტები, რაღაცა საარუშკა ყვავილებით და ეშოპინგე რომელიმე სავაჭრო ცენტრში თბილისში. სოსო ჩელენჯისთვის განსაკუთრებული მომზადებაა საჭირო, ასე რომ შევარჩიოთ ასახელი და გავედით ქუჩაში. მოკლედ დაენაღულება, მე აქ ვიყინებ ძმაო -3 გრადუსში და სოსო ანდროს ალბათ გემრიელად სადმე ჰავაიზე ისვენებს. შვედია ხალხისთვის თვალებში ჩახედვით ბიჭო. ამას შეხედე გეხოწები? ამიტომ რა მეთქვილს ვიკიდით და გამოვალს და იმედია ამით შესრულდება დავალება და ჩელენჯი. წავედი. მე ესეთი არ ვარ სინამდვილეში. აი ესე. ისე ყოველთვის ვამბობთ რომ ბიჭების საფოფელები არის ყოველთვის ცოტა. თითქოს არ მომჩენენ, მაგრამ ისეთი შეგრძნება მაქვს რომ თითქოს ყველა მე მიყურებს. აბა ნახოთ, ოხ სოსო, შენ მოგეცა ჩემი ცოტა. ეს კია. ესენი და ეგარი, ჩამეთვლება იმედია. თან გრუპშება ძალიან ცოტა, იმიტომ რომ წინ გვაქვს ძალიან ბევრი ჩელენჯი. მაშინ როცა ერთი სული მაქვს მაღაზიიდან გავიდე, აღმოჩნდა რომ კართან გავიჭედე. საბედნიეროდ დაცვა დარწმუნდა რომ არაფერს ვიპარავ და ჩელენჯიც შესრულებულია. მოკლედ ესეც ასე მეგობრებო, ჩავთვი როგორც ნახეთ. ეხა მე თეო და კირა მივდივარ სახლისაკენ საგურამოში და ერთად ვნახავ შემდეგ ჩელენჯს. შენს მოგს ასეთი დავალება. მომზადე ვახშამი ოჯახის წევრებისთვის. გთხოვ რომ იყო კრეატიული და რამე მარტივი რეცეპტი არ ხაზებნო. შენი საჭმლის სკეთების პროცესი თითქმის არ მახსედება და აცმელენიკო. ჩელენჯი, ამიტომ წარმატებებს გისურვებ და გთხოვ არ დამეღალატო. ძალიან რთული დავალებაა და ჩელენჯია ჩემთვის, ელენიკო, მადლობა ძალიან დიდი. მაქსიმალურად დააკმაყოფილო ჩვენი მოთხოვნილებები. აუ, თქვენ განახებთ როგორი ვახშმის გაკეთება შემიძლია. ნო, დესერტიც შემეტენა. ჩელენჯის შესასრულებლად, რა თქმა უნდა, დამჭირდება ინგრედიენტები. კიდასთვისაც ვიხიდეთ რაღაცა. ბაი წავი. მოკლედ ორაგული არ დახვდა ხალხო, ამიტომ კალმახზე გადავდივართ ვიცვლი გეგმას. ესეც გამი. აუ მართლა ხელს გავიკრი ეხა. ეგ არის. ესე იგი, თემზე უკვე გარჩეულია, ასე თუ ისე, რაც შევძელე, ეხა კი მოდი მოამზადოთ ბოსტნეული. Later. ხორებაში ძირითადად უფრო ჭამით ვარ დაკავებული, ვიდრე კეთებით, ამიტომ ძალიან ძალიან მიჭირს. კარგი, მე მგონი ეგ არის და იმედია არ დამცინებს აი ეს ქალბატონი. მაგრამ გემოა კარგი გეფიცებით, აბა გავსინჯოთ. მე მიყვირს რომ ამდენი შეძელი. აბა თეო, როგორია? ჟანგრელია. ფაფუ კირბილდი პირშიდნება. ეგ არის მეგობრებო, ჩელენჯი მე მგონი უკვე რადგან ბიუტი სფეროსთან ძალიან ახლოს ვარ, დროა შევისვალოთ იმიჯი, შევიჭრა დრედები და შევიღებოთ. დრედები შევიჭრათ და რა? ესე მალე თუ მომიწევდა მეორე დავალების შესრულება ნამდვილად არ მეგონა, შეგებაზე მეტად რომ დავფიქრდი დრედების შეჭრა არის ჩემთვის ძალიან დიდი ჩელენჯი. ნო, ჩემი მაკაროშკები. კი მომწონდა შენი დრედებიანი სტილი, მაგრამ რო დროა მე მგონი დაგავშიდოთ. ნელა, კივა, ეკაჩება. ნელა. That's it. მართლა? That's it. ყველას სასაზღვრო ის არის რომ ანუ სხვანაირად არ გამოიყურები. ანუ ეხლა თავი გამიფრთხილდა. აუ ხო არ ხატავ. დავიდანე და ეხლა თეონა იდეაში შემღებავს ალბათ. ესეც მეგობრებო ჩემი მესამე ჩელენჯი, რომელიც ჯერჯერობით მშვიდობი არ ათმედის და ოჯახი არ დაგრეულა და იმედია არ დაინგრევა. გააჩნია რაფერად შემღებავს ეს ქალბატონი. აზი არა, ხალხო. მოკლედ მეგობრებო, როგორც მე საჭმელს ამზადებდი თეოსთვის, აი ეგრე YouTube ტუტორიალებს ვღებავს. ან შეიძლება ესეთ რამე? თეონა ლურჯი უნდა გამიხდეს თმა? ნამდვილად არ მეგონა 30 წლის ასაკში ახალ დრედ შეჭრილზე ვიდეოში რო თმა შევიღებ. ნამდვილად არ ვიცი რა უფრო ცუდია, თმას რო ვიჭრი ვიღებავ თუ ის რომ შეღებილი თმით დანარჩენი ჩელენჯების შესრულება მომიწევს. მე ხატავები გოგო, ხატავები რა გავაკვაიმი. საერთოდ შევისუკულებ არ ვიცი. ეს როლი გოგო.
პასავ თავი ბოლიდან მერე ყველა. აი, რეგენ აფეს ზოგადად გადამპასავ, იმიტომ რომ ჩელენჯი შესრულებულია. შესრულებულია? ხო, სკა. დაგვათენდა მეგობრებო, ჩემს თმებზე უკვე ყველამ საკმარისად იღადავა. ეხლა კი დროა ნახოთ შემდეგი ჩელენჯი, რადგან დაგვრჩა 24 საათის გასვლამდე ზუსტად 10 საათი. ამიტომ ნახოთ რა მოგვიმზადა გოტა. სალამი გიო, მე მაინტერესებს შენი მოლაპარაკების და გაყიდვების უნარები, ამიტომ გავალებ 10-დღიანი აქციო ასრა და ვიმესა ჩქო, წარმატებები. მადლობა გოტა, რა პრობლემაა? ეგეთები შემისრულებია? ასე რომ ესეც 10 თეთრი და მალე აი აქ 100 ლარი დაიდებ. წავედი, პირველი გაბედვა მეგობრებო, არ არის მარტივი. 100 ლარი უნდა შევაგროვო აი ამ 10 თეთრიდან და ხოლმე გამიწვიდი 20 მეტრში. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ქუჩის ჩელენჯები ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით მაშინ, როცა სხვებს ჩუქნი რაღაცებს, მაგრამ გოტას დამსახურებით დღეს მომიწევს აქით ვითხოვო დახმარება. უნდა ვიპოვოთ ადამიანი, რომელიც 3 ლარს ან მეტს მოგცემს. გამარჯობა. ფული უნდა ავადრო 100 ლარი. გოტა, ვინ მოგაწოდა ესეთია, რომ ამაში დაგეჩელენჯებინე? საინტერესოა, ხო? უკვე ძალიან ბევრი შემთხვევა იყო ისეთი, ვისაც ფული არ აქვს, ნუ არა აქვს და უარს მეუბნება და ვისაც აქვს ფული, ქეში არ აქვს და ბარათზე აქვს. ტერმინალი გვერდვილი, ხო? ამიტომ მე მგონი დრო არის რომ უფრო დაჟე კრიპტოზე გავიწიოთ და მაგაზეც ვაპირებ ვიდეოს გადაღებას. ეხლა კი აი მეყოვილეების მიმართულებით გავიცხრა. 4 ლარი? ვაა, ჯიგარი ხარ. 4 ლარი გვაქვს ხალხო. 4 ლარი მაქვს და ხომ შეიძლება 20 მეტრში გადავიცვალოთ? აუ, sorry, no english. Sorry. 4 ლარი მაგ და 20 მეტრში ხო ვერ გამიცვლით? აი, არა. კარგი, მადლობა. ხავარია, არ დავკარგოთ წმენა. 5 ლარი მაწყობს. მადლობა. რას ფიქრობთ, მალე ავალ? 100 ლარზე? ასე მალე ახლა. 5 ლარს ხო ვერ გამიცვლით წმენაში? 20 ლარი? 10, 10. ო, დავკრუდი. მადლობა. ვაა, უკვე ქაღალდისკერზე გადავედით, ხალხო. მადლობა, ძალიან კიდევ უფრო ახლოს ვართ მიზანთან. აბა, რა სიტყვი გოტა? როგორ მუშაობ? ახალგაზრდები უფრო მარტივად მიგებენ ხოლმე და არც კი იზარებენ, მიორმაგებენ ხოლმე თანხას. თუნდაც 10 ლარს რო გაძლევთ, თუნდაც 50, 51-ის კი რომ მომცეს, ანუ 1 ლარიც კი რო გადაიხადოს, უკვე გამოდის რომ შესრულებულია ჩემი მისია. მადლობა ძალიან დიდი, წარმატებული და კარგი დღე გქონოდეს. და რა შეგიძლია მომცეს? რაღაცა გაიხდება მოდი. 30 ლარს. ვა, გამავრმავეთ ხალხო. აა, მადლობა. შილად რეცეპტორში დავეულმა ავამ. აი ეს გამოიწვია. აი, პირველი რა ჩანს. მადლობა. საბედნიეროდ ფული შეგროვება კარგ ტემპში დაიწყო, მაგრამ როგორც ჩანს, შარს აქაც ვერ აწვდი. 30 ლარი რომ მოგცეთ, ნებისმიერ თანხით მეტი რომ დამიბრუნოთ უკან, რომ გაგიცვალოთ. ამა ხო? ხო. მოდიში. შემიძაზე. დაიხადე. რა ხდება ჩემი? მადლობა ძალიან დიდი. მადლობა ძალიან დიდი. ეს 21 ლარი ძალიან დიდი მადლობა. ვოლტის კურიერმა უკვე 5 ლარით მიიღო მონაწილეობა. ხო არ გადაო. აუ, მადლობა ძალიან დიდი. ჩაარტყი. 50 ლარი გვაქვს, ხო არ გადაო, ბიჭო, არ ჯენა. 50 ლარი და 65 თეთრი გვაქვს. მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ ხა შუა შუქნი შანზე ვართ, აუცილებლად არ დაგავიწყოთ, რომ გამოიწეროთ ეს არხი, დააჭიროთ subscribe გელაქს და ალაიკოთ ეს ვიდეო და დაწეროთ კომენტარებში გავაგზავნოთ თუ არა მსგავსი ჩელენჯები. წავიდა. მადლობა ძალიან დიდი. დაიხარით. ეს 18 ცალკეთნად. მადლობა ძალიან დიდი. 54 ლარი და 25 თეთრი. 60. იო! 65. ვაა, გულ, მადლობა ძალიან დიდი. 65 ლარი, იო! გამარჯობა. 1 საათიანი ხეტიალის შემდეგ არსაიდან ხსნელიც გამოჩნდა. მე რა უქენი, როგორც შენ გამზადე ჩელენჯი გუშინ 4 საათი რომ დავაკვდი. მე თეონასთან საჭმლის კეთებას, აი ეგრე თეონას კვერპლი აღმოჩნდი მე. იცი რა შენი ჩელენჯი შევასრულე? ოჩა, იცი რა ძალიან დამწვარი გახდა, მაგას არაფერი აღარ ეშველება. არა, ის არის, შეგებილი არ არის. ვინ მოგეთყვა? რავი, თეონამ. ჩემი მიზანია რომ 100 ლარზე ავიდე და ანუ 65 ლარი ვარ და 20 მეტი უნდა დამიბრუნო. რამდენი? 65 გაზმე და ნებისმიერ თანხით მეტი. ანუ პირველად ხდება მეგობრებო, რომ ჩემი ჩელენჯერი ადამიანი რომელსაც სხვა ჩელენჯში გამომიწვია, შემთხვევით იგოს მონაწილეობას. ო, ჩემი ჩელენჯი დასრულდა. ხო, არ გადაო, ბიჭო. ეხა გოტას უნდა დაურებო. წავედი და მოგდო. დავა, მიდი, ჩავედი. ეს მელაკუდასუდი ძალიან კარგია. აი, მელაკუდასუდმა გაჭრა, რომელიც პირველ ჩელენჯში ვიყიდე და აღმოჩნდა, რომ 100 ლარზე გავედი ელენიკოს დახმარებით. ამაი ხედავ. იეე! შერჩეული ყავს ერთი ადამიანი, რომელიც დღეს რამდენჯერმე შეგვწვა და დავახარეთ მას. გამარჯობა. როგორ ძანდები? არა, გუშავს, მადლობა. დღეში რამდენ შოულობთ დაახლოებით? 15. ხო და ეხა შეგიძლია მთელი დღე ეს ჩვენგან საჩუქრად? ერთ მახინ. დაიხარეთ.
აი ხარ ძალიან დიდი მართლა მინიტა ფინალიზა აი ნერ დაგეხმაროთ ეს ამბავი პლუს ერთი ადამიანი ძალიან გახარებულია და იმედი მაქვს ჩემი გამომწერები, არა გამომწერები, მომავალი გამომწერები და გოტა მეთანხმებით იმაში რომ ეს ჩელენჯი შესრულებულია. ეხლა კი არის მეხუთე ჩელენჯის დრო, რომლის დამჩელენჯებელიც არის ჰანგრიმენი. ჰანგრიმენის გუნდმა ბევრი იფიქრა და გადაწყვიტა დაგაჩელენჯოს თევზთან. შენ უნდა დაიჭირო 3 თევზი მტკვარზე. წარმატებები დრო ბევრი აღარ გაქვს. ამის გაკეთება მარტო ნამდვილად გამიჭირდება. შესაბამისად, ჩვენს დღევანდელ ვიდეოში დაპატიჟე კიდევ ერთი იუთუბერი, რომელთანაც ძალიან საინტერესო კოლაბორაცია გამოგვივა, მგონი. ეს არის ნომერ 1 ფიშინგი, გიორგი მოვა აქ თავისი ანკესით და დამეხმარება დავიჭიროთ ისო თევზი მტკვარში. სალამ, სალამ, როგორია? სალამ. დავიჭერთ 3 თევზს, გვაქვს შანსი? რომ შეიძლება დავიჭერთ. აა, გაგუჭირდება და მე ვიცით, კაიები და შეგვიძლია წაი ესეთი ექსტრემალური პირობებით გვიწევს ჩასვლა, მეგობრებო, იმისთვისაც თევზს დავიჭიროთ და თან ყარზე. მოკითხვა ჰანგრიმენს, ლისტი რო გეთქვათ, დაგიშავდებოდათ რამე? ანუ ეს არის სარეგულირებელი სიღრმის რა. ჩამოცნობა ეგარ. აა, მართლა? სიგრძეზე არ უნდა გავაყოლოთ? აა, სიგრძეზე არ უნდა გავაყოლოთ. გადავწყვიტე მეგობრებო, რომ სახელი დავარქვა თითოეულ თევზს და ნუ თითოეულ თევზი არის ბიჭების სახელზე. ეგ არის, ვაუ! ვასა დაჭერილია და ეხლა თავისუფალია ის როლი. ოპა! შემდეგი გაჩერება გუგაჭყონია. აი ამიტომ მიყვარსა ჩემი პროფესია რა. წუხელ ისეთი ფერისტმა შემეტენა საერთო ცხოვრებაში რო არ გავიკეთებდი. მეორე დილით აგერ მტყარზე ვთევზაო. ორი წუთი წინ 100 ლარი მოაგროვე 10 თეთრიდან. პლუს აი საინტერესო ფაქტსაც ვიცხებ გზადაგზა. ვა, გუგა ცოტა გვიძალიანდება. მოკლედ ადგილს ვიცხოთ მეგობრებო, იქით გვერდზე გადავდივართ. ესეთი ბარტერული შეთანხმებით მივდივართ, რომ დაგითვან ადგილი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თევზია და ჩვენ თევზებს დაუტოვებთ. მეტია გავაკეთოთ. და ისევ მეორე მცდელობა ოდნავ განსხვავებული ადგილიდან. ოპა, ესეც მეორე გუგას ადგილზეა, ოღონ გუგას სახელობის თევზი უფრო დიდია ვიდრე ვასას. მეგობრებო, სანამ თორნიკეს სახელობის თევზს დავიჭერ, აუცილებლად არ დაგავიწეთ, რომ აღწერაში იქნება გიორგის ანუ ნომერ 1 მეთევზის YouTube არხი. ასე რომ შეგიძლიათ გადახვიდეთ და subscribe-ით და ჩაუგდეთ ხოლმე პროფესიონალური თევზაობის კონტენტს. ბიჭო, დავიჭირე. დავიჭირე. ბიჭო, რაო. ოუ, ეგ არის. ეს მოძურა. ძალიან მოგიყურათ, თორნიკეს სახელობის თევზი დაჭერილია. სამი მე თევზი მტკვარში დაჭერილია ძმაო. ჰანგრიმენ, ჩაბარდა? გადავედით ჰიტას დავალებაზე. რამდენი ათასი გამომწერი წყავს, იმდენი ლარი აჩუქე პირველ დაჭერებულ ადამიანს, რომელიც ქუჩაში შეხვდება. ესე იგი, ჰიტას ჩელენჯის მიხედვით პირველი ვერ შეხვდეს, უნდა ვაჩუქო 180 ლარი, იმიტომ რომ ამ მომენტში დაახლოებით ამდენი გამომწერია არხზე. შეგახსენებთ, რომ როდესაც ეს არხი ავა 200000 გამომწერზე, ჩემი გამომწერებისთვის ევროპაბეთთან ერთად გავათამაშებთ ავტომობილს, ასე რომ არ დაგავწეთ, გამოიწეროთ ეს არხი და ლაიქოთ ვიდეო. ხოლო ჩვენ 180 ლარის ნაცვლად ვაჩუქებ 200 ლარს, იმიტომ რომ ძალიან მალე თქვენი დახმარებით გავხდებით 200000 გამომწერი. მიუხედავად იმისა, რომ გახარებული ადამიანების ემოციის ყურება ძალიან მიყვარს, ამჯერად გადავწყვიტე რომ ბებოს კონვერტი თაბუტოვო და უსიტყვოდ გავიდე. ის 150 სეტით უნდა გახვიდე ყველაზე ხალხო ქუჩაზე. უნდა იყიდო რამოდენიმე ფერის პოლივიზატორი და ხალხს უნდა თხოვო რომ შენი მანქანა მოგიხატო. მოკლედ იქიდან გამომდინარე რომ ამიკოს არ დაუკონკრეტებია როგორი პოლივიზატორი იქნება. ვიკიდეთ აი ესეთი პოლივიზატორი, რომლითაც ძალიან მარტივად არის შესაძლებელი ავტომობილზე დახატვა. აი აგერ მანქანა, აგერ პოლივიზატორები და ეგ არის. მოგძანთ კი აქონია სულული რომ აი მანქანა მისულიყავი და ესე პოლივიზატორები თამე დაგეხატა? არა. კაცი მანქანის დახატას მეხვეწებოდეს, მანქანა მოყავდეს თან ესეთი პულივიზატორი და ვერაო. ბევრად მარტივი მეგონა, მაგრამ ჯერჯერობით დაგანა. გამარჯობა. თქვენი ზეთ პულივიზატორის მანქანაზე რა მიხატოთ? მეჩქარება ყველა. საღამო არის ყველას ეჩქარება და მეც მეჩქარება ჩელენჯების დასრულება, იმიტომ რომ წინ მაქვს კიდევ ერთი ჩელენჯი და უკვე 24 საათი თავდება კი არა და ხდება მალე. ამიტომ ვინმე უნდა ვიპოვო ის დამიხატავს რამეს? შეგიძლიათ რომ მანქანაზე პულივიზატორი რამე მიმიხატოთ? რა ხდება, ბიჭო? ფასტა რომ მოხვიდეთ, აგერ პულივიზატორი, აგერ მანქანა და გვერდზე კარებზე რამე მიმიხატოთ? აგერ, აგერ. მოდი შენ მაგარი რაღაცა განახო. მოდი, მოდი. აქეთ მოდი. აჰა. ეგ არის. შემდეგი ჩემი სტუმარი, რომელიც დახატავს ჩემს მანქანაზე, იქნება რომა. აა, რომა შენ. აი ეგრე. ოჩა, ძლა ეს არ გადაგივარდე. უი. არა. ეგ არის. მოდი ცუგა შევხიბოთ. არა, არა. კულო, კულო. აჰა. აი მეორე ფერით და ორივე ფერი დაიწყე აქ ხატვა. აჰა, მეორეც. ესე იგი, დიდი მადლობა ამიკოს, მანქანის გალამაზებისთვის ესე ლამაზად და რომას გართობისთვის. ეხლა კი დროა გადავიდეთ შემდეგ ჩელენჯზე. გეყოფა, გეყოფა. მოგესალმებით ყველას, მეგობრებო, გიო, ძმასვენ ნაცვალე. შეჭამ. აი ესეთ საყვარელ ციცაკას სახელწოდებით ჰაბანერო. ამის სიცხარის კოეფიციენტი მაჩვენებელი არის 300000 სკოვილამდე. ნუ, საბავშვო მაჩვენებელია, სიმართლე რომ გითხრა. სიმშალემ რო არ შეგაწუხოს პირის ღრუში, ამიტომ შენ დააყოლებ ამას,
ცხელ-ცხელ ყავას. ოღონდ ყავა არ უნდა იყოს რძიანი. ადამიანი ასეთი საქმოსახით, ასეთ საშინელებას გიკეთებდეს? რა ვიცი. რა დავალება არ შევასრულეთ დღეს? შუა ზამთარში ვიშოპინგეთ ჩუსტებით და შორტებით. ოჯახისთვის პირველად მომამზადე ვახშამი. შემდეგ ჩემი დრედები დავთმე. 10 თეთრიდან ვიშოვეთ 100 ლარი და გავახარეთ ორი ადამიანი. გავიმეტე ჩემი ზეთი მულივიზატორებით მოსართავად. მაგრამ გამიკვირდა ის, რომ არც ერთი ჩელენჯი არ იყო ჩემს ფიზიკურ გამძლეობაზე. თუმცა ომარმა არ დააბონა. პირველად მომიწევს, რომ პირდაპირ 300000 ფულს ვეცგერო. მე მგონია, რომ ზოგადად თუ რაიმეს მოვიდომებთ, რომ კონტენტი გავაკეთოთ, გადავიღოთ და ჩვენს გამომწერებს ვასიამოვნოთ ამ კონტენტით, მე მგონი, რომ არაფერი არ უნდა დაგვეზაროს რა. ამავდროულად ჩემო ომარ, ჩვენს გამომწერებსაც არ დაეზარებათ. აი, დაბლა ჩასვლა და Subscribe-ზე ხელის დაჭერა, ასე რომ გამოიწერეთ არხი, დავიწყე. დრაკონი გავხდი, ბიჭო. წვენი ყავა. და ბოჭო, ბიჭო, ამას ყველგან აუ, ცეცკა. მე მგონი ეგ არის. ცეცკლი ამდის, ბუღი ამდის. ჩემო ომარ, ჩაბარდა? მეგობრებო, ჩაბარდა? არა, კარგი, მაშინ დავამატოთ უარეს. გამოვიდი! ეგ არის, გამოიწერეთ მეგობრებო არხი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. გავიხეცი! აუ, წამოიღო ეხა, წამოიღო. ვაიმე, ხა წამოიღო ომარ! გამოუშვი კიდე ცივი წყალი რა მე გენი. ეს როდის მორჩება ომარ? ვაიმე, ეს რო ვიყევ ეგრევე ჭედავს ბიჭო.